საჰაერო ბურთი, რომელიც ასურეთს თან მაღალი ძაბვის გადამცემ ხაზს შეეჯახა, ფოთიდან დედოფლისწყაროში მიფრინავდა. შედეგად საფრენ აპარატში მყოფი სამივე ადამიანი ადგილზე გარდაიცვალა. საჰაერო ბურთში პოლონელ მფრინავ კრისტოფ ზაპარტთან ერთად იმყოფებოდნენ მფრინავი რევაზ უთრუგაული და ტელეკომპანია იმედის ოპერატორი მიშო ბიძინაშვილი, რომელიც პროფესიულ მოვალეობას ასრულებდა და საქართველოს გარშემო რეკორდული სისწრაფის ფრენას იღებდა. უბედური შემთხვევის ადგილზე ამ დრომდე მუშაობენ სამართალდამცველები. კეთა ციცქიშვილი არკვევს მომხდარის სხვა დეტალებს. კეთა გისმენთ. ეხმაშა პირველ რიგში გეტყვით რა ხდება ადგილზე. შეიძლება ითქვას, რომ აქ სხვადასხვა უწყებების წარმომადგენლებმა თითქმის დაასრულეს მუშაობა. ცხედრებიც უკვე გადასვენებულია პროზექტურაში და ნელ-ნელა, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები, ასევე მეხანძრე-მაშველები და სხვა უწყებების თანამშრომლები ტოვებენ ტერიტორიას. ჩვენ რისი გარკვეულად შევძელით ამ დრომდე არის ის, რომ საჰაერო ბურთი, რომელიც დაახლოებით გამთენიის 4 საათზე ფოთში ფოთის სტადიონიდან აფრინდა, მისი დანიშნულების ადგილი იყო კახეთი, ეს იქნებოდა საქართველოს გარშემო ფრენა. აქამდე ეს არავის გაუკეთებია და შესაბამისად რეკორდული ფრენა იქნებოდა. ამ საჰაერო ბურთზე იმყოფებოდნენ რევაზ უთურგაური, რომელიც არის ქაითრეველის დირექტორი და სწორედ როგორც ჩანს მისი ორგანიზებული იყო ეს ფრენა, ასევე კიდევ ერთი პოლონელი მფრინავი კშიშტოპ ზააპარტი და ასევე მასთან ერთად იმყოფებოდა ტელეკომპანია იმედი ის ოპერატორი მიშო ბიძინაშვილი, რომელიც სამსახურეობრივ მოვალეობას ასრულებდა, რეპორტაჟისთვის იღებდა მასალას, როგორ ამ ფრენის შესახებ. უბედური შემთხვევა მოხდა ასურეთის მიმდებარე ტერიტორიასთან. სავარაუდოდ ქარის გამო საჰაერო ბურთმა შეიცვალა მიმართულება, იმიტომ რომ იმ რუკის მიხედვით, რომელიც სოციალურ ქსელში თავაზრევაზ უთურგაურმა გამოაქვეყნა, წესით ეს ტერიტორია არ უნდა გადაეფრინათ, თუმცა როგორც ჩანს ძლიერი ქარის გამო ისინი მოხდნენ აქ და უბედური შემთხვევა მოხდა მას შემდეგ, რაც ეს საჰაერო ბურთი დაეჯახა ელექტრო გადამცემ ბოძებს. პირველადი ინფორმაციით, რაც ჩვენ გვაქვს, დაჯახების შემდეგ ძაბუამ გამოიწვია უკვე აალება და შემდეგ ამ ადამიანების სიკვდილი. შემთხვევა დღეს დაახლოებით პირველი 2 საათისთვის მოხდა ასურეთის მიმდებარე ტერიტორიაზე, როგორც გითხარით და ჩვენ სოციალურ ქსელს გადავალეთ თვალი და ზუსტად ამ პერიოდში წერდნენ ადამიანები, რომლებიც თვალყურს ადევნებდნენ რუკაზე ამ ფრენას, ზუსტად ამ დროს წერდნენ დაახლოებით ამ პერიოდში, რომ სიგნალი აღარ იყო დაკარგული და შესაბამისად უნდა ვივარაუდოთ, რომ ზუსტად ამ პერიოდში შუა დღის პირველი 2 საათის შუალედში მოხდა ეს შემთხვევა ასურეთის მიმდებარე ტერიტორიაზე. რა თქმა უნდა, საგამოძიებო მოქმედებები ჯერჯერობით კვლავაც გრძელდება აქ და შესაბამისად უკვე შემდეგ დადგინდება ალბათ შესაბამისი უწყებები იტყვენ, თუ რამ გამოიწვია ეს უბედური შემთხვევა, რა იყო მიზეზი, იყო თუ არა წინასწარ გათვლილი, თქვათ, ის ამინდი, რომელიც საქართველოს მთელს ტერიტორიაზე იყო. ბოლო ვიდეო, რომელიც ჩვენ უნახეთ და ასევე მაყურებელსაც შეუძლია ნახოს, ეს არის ბაკურიანში გადაღებული ვიდეო, როდესაც ბაკურიანის ტერიტორიაზე იყო ეს საჰაერო ბურთი და სწორედ იქიდან არის ბოლო ვიდეო გადაღებული. ამის შემდეგ უკვე აღარ არსებობს არანაირი ვიდეო. ასევე ჩვენ გვაქვს და სოციალურ ქსელშიც იძებნება ეს ყველაფერი, გამოფრენამდე როგორ ემზადებოდნენ ეს ადამიანები ამ რეკორდული ფრენისთვის და ასევე ვიდეო, რომელიც გუშინ ღამით არის ჩაწერილი და სადაც რამაც უთურგაური თავატყობა ამ კონკრეტული ფრენის შესახებ. მამ, რა შვები? მივდივარ. სად? მიფრინავ. სად? ფოთში მივდივარ და თლიან საქართველოს უნდა გადავფრინავ საჰაერო ბურთით. საჰაერო ბურთით? საჰაერო ბურთით. დაიცა, აქამდე ვიდმეს გაუკეთებია? არა, ჯერ არა. აი, ხედა. აი, ნახე. აი, ვამზადებს. აი, მეც რა არის? ხო. ეს უნდა ჩაიცო? ნუ. დაიცა, ეს ზღვაში რო... თუ წავალ ზღვაში კი. ვაი! ანუ ეს რეკორდული ფრენა, ამა? უნდა იყოს ეს. ვაუ, წარმატებები. მადლობა. ცურვა ხო იცი? ცურვა ცოტა. მაგრამ ფრენა უკეთესად. ფრენა უკეთესად.
ეს არის ის ინფორმაცია, რაც ჩვენ ამ დროისთვის ვიცით. როგორც გითხარით, ფოთიდან აფრინდა საჰაერო ბურთი დაახლოებით გამთენიის 4 საათზე და დანიშნულების წერტილი იყო კახეთი, კონკრეტულად დედოფლისწყარო, თუმცა სავარაუდოდ ამ ინდის გამო და იმ ქარის გამო, რომელიც მთელი საქართველოს ტერიტორიაზე და განსაკუთრებით აქ დილის საათებში იყო, როგორც ჩანს, მიმართულება შეიცვალა საჰაერო ბურთმა და მოხდა აქ ასურეთის მიმდებარე ტერიტორიაზე და მოხდა ეს უბედური შემთხვევა, ელექტრო გადამცემ ბოძებს დაეჯახა ბურთი და ადგილზევე რამდენიმე წუთში მთლიანად დაიწვა. ჯერჯერობით სხვა ინფორმაცია ოფიციალური უწყებებისგან, მაგალითად შინაგან საქმეთა სამინისტროსგან არ გვაქვს, რა თქმა უნდა უფრო მეტი დეტალი იმ გამოძიების შესახებ, რომელიც საგამოძიებო უწყებამ რა თქმა უნდა დაიწყო, მოგვიანებით გახდება ცნობილი და ალბათ დადგინდება მიზეზებიც, რამ გამოიწვია ეს ტრაგედია და უბედური შემთხვევა.